გენაცვალე. მაგრად. ძმაკაც, წასული მეგონე, შენ როგორა ხარ? წასული კი ვარ, მაგრამ გაკვეხებული ვარ სადღაც პროჩში, ბიჭო, მაგას მერე მოგიყვები, შენ არ წასულ ხარ, ჩემი ძმა? ეს საღამოს მივდივარ. კამერა გაწიეს. ღმერთით იარე, ჩემო ძმა. ხაჩო, რაღაც მაგარ შარში გავიჩით და შეგიძლია ძმა რამე მიშორო. ლიბიაში ვარ უდაბნოში, აქლემივით სადღაც გაჭედილი და საით წავიდე არ ვიცი. სტენდი. რა? ვერ გავიგე ჩემი ძმა. სტენდი, სტენდი. ცუდად ხარ ხაჩო? კარგად ხარ ჩემი ძმა, ვერ გავიგე თო? ვერა ვარ კარგად. რა გავაკეთო, რა მოგიტანოთ ე? ბიჭო, ხომ მშვიდობაა, მიპასუხე არ ჩამომიყვანო მან. ე, შენ რა გაგვიტრაკე ბიჭო საქმე თო? აუ გაუთიშავ ამას რა. ვის გაუთიშავ? ბიჭო, ცოტა ტონი აკონტროლე, თორე გაგჭრი შუაზე, ბიჭო. ბიჭო, განაბია ცუდად თო? თავი დაგვალებე რა ე? ხო და მაგას გეკითხები, ბიჭო, მითხარი შენ ჩემისა რა ხდება? ხაჩო, რა ამას გაუთიშავ რა, გეხვეწები რა ხაჩო რა. შენ კიდე ნორმალურად ამიხსენი, შენ ყლეო რა ხდება? კაცი როგორ არის ბიჭო, რამე ხო არ ჭირდება? საბერძნეთამდე ჩამაღწევინეთ რა თქვენი დედამოტყა.